უკაცოდ თქვენ ღიათა ჩვენეთ რო ოცნებას მიეცით ხმა და რომ გითხრათ ანუ ღიათა ჩვენა გარეთ ჩაწერეთ გასაგებად ვუთხარით მე რა იყო რა ანუ თუ შეიძლება და გარეთ ჩაწერეთ თურმე რეპორტაჟი გნება მეწოდება მე მოკ რატო გეცოდებით რა იმიტომ რომ ბაროჟა დავერგოუკებული ხარ საზღვარგარეთის სპეციალისტების მიერ და საქართველოს მთრებად იმენა გაროჩენ ანუ ღია და ცედა არმინა მტერი გიწოდოთ მაგრამ წრის როლში ხარ ღია თიმიტო და ფიქსირეთ ქართული ოცნების მიცემა ხმა არა სპონტანურად ყველაფერი სპონტანურად გააკეთეთ ეგ კი ბატონო